Студентების საზაფხულო დასაქმების პროგრამაში მონაწილე ახალგაზრდებს პროექტის დეტალები განათლებისა და სპორტის მინისტრებმა გააცნეს. Რეგისტრაცია 25000-მა სტუდენტმა გაიარა. Მათ მაისის შუა რიცხვებამდე დამსაქმებლებთან შრომითი ხელშეკრულებები უნდა გააფორმონ. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი პროგრამას გამოეთიშებიან და მათ სხვა ახალგაზრდები ჩაანაცვლებენ. საზაფხულო დასაქმების პროგრამა პრეზიდენტის ინიციატივით წელს პირველად ამოქმედდება. ერთთვიანი მუშაობისთვის სტუდენტები ანაზღაურების სახით 500 ლარს მიიღებენ. Это же уникальная программа, რომელიც ესეთი მასშტაბით პირველად ხორციელდება საქართველოში, საოცრად გაგრძელდება მომავალში და ყველა სტუდენტს ექნება შესაძლებლობა, რომ ზაფხულის პერიოდში იმუშაოს, მიიღოს როგორც განათლება, ასევე ანაზღაურება. Программа დამატებით დატვირთოს ის იძენს, რომ საქართველოს ჩამოყალიბდეს მოხალისეთა ინსტიტუტი და შემდგომში, ვთქვათ, აღარ ჭირდებოდეს ადამიანებს მოწვევით და თხოვნით დაძახება ამა თუ იმ საქართველოს და საერო საქმეებისთვის, ჩვენი წინგველოდება. Это сходница с ახალგაზრდული ოლიმპიადა, სადაც ეს ახალგაზრდები, მე ვფიქრობ, დიდი ნაწილი მათგანი სახელმწიფოს გვერდით დაუდგებათ. ჩვენთვის ეს პროექტი მნიშვნელოვანია, მივიღებთ გამოცდილებას, ცხოვრების სხვა გამოცდილებას და ჩვენ მომავალ პროფესიას ასახმენებას ძალიან გამოადგება და რა თქმა უნდა, თანხაც მნიშვნელოვანია და წამახალისებელია ჩვენთვის სტუდენტებისთვის.